გიწევთ გადაცემას 12 საათი და 30 წუთი და რასაკვირველი ყველაფერი შეიცვალა დღეს დილით განვითარებულ მომავლენება და ჩვენს რასაკვირველი არ გვაქვს უფლება რომ არ დავიწყოთ უკრაინაზე საუბრით გადაცემა. სადაც დედაქალაქში და დიდ ქალაქებში ახლაც როგორც ვრცელდება ინფორმაცია ისმის აფეთქების ხმა უკვე საუბარია კონკრეტულ რაოდენობაზე მსხვერპლის როგორც უკრაინის პოლიცია ცის უკანასკნელი გავრცელებული ინფორმაციით 7 ადამიანი ემსხვერპლა განვითარებულ მომავლენებს შეგახსენებთ რომ გამთენია დაფიქსირდეს პირველი იერიში უკვე უკრაინაზე და მოუწოდებენ მოსახლეობას მაქსიმალურად არიდონ თავი ქუჩაში გასვლას იყვნენ მობილიზებულები რომ თუ საჭირო გახდა გადავიდნენ ისინი თავ შესაფარში რა თქმა უნდა ჩვენ ზუსტად ამ მოვლენებს ვეხმიანებით დღეს იმედის დღეში უკრაინაში განვითარებულ მოვლენებს ჩვენ სტუდიაში შემოგვიერთდა სამხედრო მიმოხილველი გიორგი ცხვიტავა რომელთან ერთადაც ჩვენ ვეცდებით რომ რაღაცნაირი ანალიზი გავაკეთოთ იმ მოვლენებისა რომელიც ვითარდება უკრაინაში ბოლო დროის განმავლობაში და მით უფრო ბოლო საათებში ასევე რამდენიმე წამში ჩაგვერთვება უკრაინელი ცნობილი ჟურნალისტი იანინა საკალოვსკაია რომელიც უფრო ზუსტად მოგვაწვდის უახლეს ინფორმაციას თუ რა ხდება ამ წუთებში უკრაინაში და კერძოდ უკრაინის დედაქალაქში მანამდე კი და ხაზია ის უკვე როგორც მატყობინებენ და შეგვიძლია მას მოусმინოთ და გვეტყვის ის უფრო ზუსტად თუ რა ხდება ამ წუთებში უკრაინაში იანინა თუ გესმით ჩვენი და добрый день Добрый день. Добрый день. Вот что вы можете нам сказать, вот какова ситуация сейчас в Украине? Როგორ შეგიძლიათ რომ შეაფასოთ რა ხდება ამ წუთებში უკრაინაში და საინტერესოა კიევში იმყოფება ის და ალბათ უფრო ზუსტად გვეტყვის თუ როგორი ситуация არის უკრაინის დედაქალაქშიც. Мы проснулись сегодня в 5 утра от того, что стреляет артиллерия и происходят взрывы. И это в Киеве, в мирном Киеве. Посреди рабочей недели, когда дети должны были, в общем-то, просыпаться и собираться в школу. Дальше пошли объявления в социальных сетях, и президент выступил с видеообращением о том, что Россия начала полномасштабное вторжение в Украину. Далее были опубликованы карты, вторжение идет по всей территории. Даже в Ивано-Франковске на Западной Украине взорваны аэропорты, обстреляны военные части. Но не верьте тому, что эти обстрелы происходят только по военным или промышленным объектам. Вот я живу в центре Киева, в 2 километрах от моего дома упали обломки обугленной ракеты, которую сбила украинская ПВО. Люди публикуют фото. ПВО работает все время украинское. Мы все-таки надеемся, что нам удастся это вторжение остановить. Государственные структуры работают. В Киеве введено военное положение. Это означает комендантский час и прочие сложные вещи. Не работают школы, прочие учебные заведения. В магазинах паника. Люди выезжают из города, пытаясь выехать из страны в западном направлении. Жуткие пробки в западном направлении, жуткие очереди за бензином, за дизелем. Люди пытаются заправить машины, люди закупаются водой, едой. То есть мы понимаем, что это все надолго, что народ, который называл себя для нас почему-то братским, оказался для нас главным врагом. Собственно, как уже и происходило в истории Грузии. Мы все вспоминаем войну 2008 года. Мы, пожалуй, вспоминаем этот опыт. И надеемся, что все-таки нам удастся преодолеть и удастся победить. Დიდი მადლობა ჩვენთან პირდაპირ ხაზზე გამოვიდა უკრაინელი ცნობილი ჟურნალისტი რომელმაც მოგვიყვა დიახ თუ რა ხდება უკრაინაში კერძოდ კიევში და როგორც მან აღნიშნა ის ხორობს კიევის ცენტრში სადაც ასევე რა თქმა უნდა შეიმჩნევა დიდი პანიკა რიგებია რა თქმა უნდა ხალხი შეშფოთებულია და ცდილობენ რომ თავი დააღწიონ ასე ვთქვათ ამ სამხედრო მდგომარეობას და მან რა თქმა უნდა ასევე გავლო პარალელი საქართველოსთან 2008 წლის მოვლენები გაიხსენა. თქვენ ახლა ხედავთ კადრებსაც თუ რა სიტუაცია ამ წუთებში უკრაინაში. აი, თქვა მაღაზიების შესახებ, რომ შეიმჩნევა პანიკა და ასევე ადამიანები ცდილობენ, რომ საკუთარი მანქანის ავზები გაავსონ, სადარიგი დაიჭირონ.
тадариги дайчирон да зустат аман гаахсена мас 2008 წელს საქართველოში მიმდინარე მოვლენები თუ რა მოხდა მომენტალურად საქართველოში როგორ ჩავარდა ხალხი ზუსტად ამავე მდგომარეობაში და მის ძალიან ემოციური ჩართვა ზუსტად წარმოადგენდა იმ განწყობას თუ როგორ გაიყვიწა დღეს დილით მაშინ როცა ჩაულებრივი რიგი დღე უნდა ყოფილიყო ბავშვებისთვის რომლებიც უნდა წასულიყვნენ სკოლაში და ჩაულებრივი დღე განვითარებულიყო უკრაინის მოქალაქეებისთვის თუმცა ეს ასე არ მოხდა და ჩვენ ვაგრძელებთ რა თქმა უნდა საუბარს ჩვენს სტუმართან ერთად გიორგი რა შეგვიძლია ვთქვა როგორი ანალიზი შეიძლება გავუკეთოთ ამ ბოლო პერიოდში და ბოლო საათებში განვითარებულ მოვლენებს რაც მოხდა და რაც ხდება ახლა ამ წუთებში უკრაინაში გამარჯობა პირველ რიგში რა თქმა უნდა რთული არ დაეთანხმო ჩვენ კოლეგას უკრაინიდან რომელიც საუბრობდა რომ ერთ ჩვეულებრივი რიგით იდღე ბავშვები ამზადებოდნენ სკოლებში საბავშვო ბაღებში წასასვლელად და ამასობაში 46 მილიონიანი ევროპის ყველაზე დიდი სახელმწიფოს ტერიტორიაზე დედაქალაქში ისმის აფეთქების ხმები ისმის სხვადასხვა მსხვილ ქალაქში იბომბება სტრატეგიული ობიექტები იბომბება ესეთი დანიშნულების ინსტიტუციები რომელთაც სახელმწიფო მნიშვნელობა და ცხადია ყველაზე მეტად რაც არის აღნიშნვის ღირსი არის რომ ზარალდება სიმართლე. სიმართლე არის ომის პირველი მსხვერპლი, ეს ჯერ კიდე ანტიკური ბერძნებიდან საბერძნეთიდან მოდის და ცოტა ხნის წინ გავრცელდა ინფორმაცია იმის თაობაზე რომ თითქოს ხარკოვში არის უკვე რუსული დროშა, თუმცა აღმოჩნდა რომ ესეც არის ეგრეთ წოდებული ფეიკ ინფორმაცია და 2014 წლის ესე იგი რაღაცა ფოტოს ავრცელებენ თითქოს ეს ფოტო იყო გადაღებული დღეს. ასე რომ რამდენიმე ფაზისგან შედგება ეს შეტევა, ეს არის ფართომასშტაბიანი შეჭრა, რასაც წინ უძღოდა საკმაოდ დიდი მოსამზადებელი პერიოდი, მოსამზადებელი სამუშაოები, რაც გულისხმობს თავის თავში იმას, რომ გადასრულილი იყო რუსეთის აღმოსავლეთ მიმართულებიდან დასავლეთ და სამხრეთ ოლქებში ყველაზე მეტი სამხედრო ძალა. საუბარი არის საერთო ჯამში დაახლოებით 200,000 რუს ჯარისკაცზე, რომელიც იმყოფება ამჟამად ბელორუსიდან ყირიმის ჩათვლით აი ამ ვერტიკალზე განლაგებული. საუბარია იმაზე, რომ ხუთ ლოკაციაზე მიმდინარეობს ეს შეჭრა. აქ არის საუბარი ლუგანსკზე, სუმზე, ხარკოვზე, ჩერნიგოვზე, ჟიტომირზე და ყირიმზე აი ამ მიმართულებებით, ხოლო აეროპორტები იბომბება ბორისპოლი კიევში, ნიკოლაევი, კრამატორსკი, ხერსონი, ივანოფრანკოვსკი და ასე შემდეგ. ან თითქმის ყველა საფრენი ბილიკის დაბომბვა ხდება, წყობრიდან გამოდის ჰაერსაწინააღმდეგო თავდაცვის საშუალებები, წყობრიდან გამოდის ასაფრენი ბილიკები, რომ უკრაინამ ვერ შეძლოს მიღება ასე ვთქვათ სამხედრო დახმარებისა და ეს ყველაფერი იმ ფონზე, როდესაც შავ ზღვაში არის მობილიზებული რუსეთის ფედერაციის შავი ზღვის ფლოტის, კასპიის ფლოტის საკმაოდ დიდი შენაერთი, საუბარი არის რამდენიმე ათეულ საბრძოლო ხომალდზე, საუბარია რამდენიმე ათეულ წყალქვეშა ნავზე, საუბარია საჰაერო ძალებზე მთელი ქვეყნის მასშტაბით. იცით რომ გავრცელდა დილიდანვე ინფორმაცია იმის თაობაზე, რომ იყო ჩამოგდებული რუსეთის ფედერაციის რამდენიმე საჰაერო ხომალდი, ან რამდენიმე თვითფრენავი და ასევე ვერტფრენი. საუბარია იმაზე, რომ რუსეთის ფედერაცია ავრცელებს თავის მხრივ ინფორმაციას, რომ წყობრიდან გამოიყვანეს რამდენიმე სამხედრო ობიექტი, მათ შორის სამხედრო საწყობები და ასე შემდეგ და ეს ყველაფერი დილის 5 საათიდან აქტიურ ფაზაშია, ასე ვთქვათ, მთელი მასშტაბით მიდის დია. დაიწყებს ხერკულზე საუბარი უკვე, გავრცელდა ინფორმაცია, რომ 7-მდე ადამიანი არის დაღუპული, 6 და 1 მძიმე დაჭრილი და აი ახლა სულ რამდენიმე წამის წინ დაემატა ინფორმაცია, რომ ხერსონის ოლქში დაიღუპა 17 წლის ბიჭი ამ დაბომბვის შედეგად და ასევე უნდა ვთქვათ 2-3 წუთით საქართველოს მთავრობის ოფიციალური გამოხმაურება საქართველოს პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა განაცხადა, რომ საქართველო უკრაინაში რუსეთის აგრესიით არის შოკირებული, მოუწოდებთ სამხედრო ოპერაციის შეწყვეტისკენ და სოლიდარობას უცხადებთ უკრაინის ხალხს. ასევე ოფიციალური განცხადება გაავრცელა ირაკლი ღარიბაშვილმა, მან თქვა ასეთი სიტყვები: ჩვენ მდგავართ უკრაინის გვერდით, სუვერენულ სახელმწიფოზე სამხედრო შეტევა მიუღებელია. ამის შესახებ პრემიერ-მინისტრმა გააკეთა ოფიციალური განცხადება ტვიტერშიც ასევე და მთავრობის მეთაური საერთაშორისო საზოგადოებას მოუწოდებს, რომ მიმართოს ყველა ზომას, რათა თავიდან აიცილოს შემდგომი სამხედრო ესკალაცია. ჩვენ ახლა კიდევ ერთი ჩართვა გვექნება და შემდეგ გიორგისთან ერთად ისევ გავაგრძელებთ საუბარს. ახლა ეთერში გვერდდება ხათუნა ბურკაძე, რომელიც გახლავთ ანალიტიკური ორგანიზაცია GeoCases, ევროატლანტიკური მიმართულების დირექტორი და ანალიზის ნაწილს მასთან ერთად გავაგრძელებთ. მოგესალმებით, თქვენ პირდაპირ ეთერშია, ბრძანდებით, თქვენი ხმა გვესმის, თუმცა გამოსახულებაც ალბათ
რაღაც იქნება ძალიან მალე. მოგესალმებით და საინტერესოა თქვენი რაკურსით დანახული მთელი ეს მდგომარეობა, რაც უკვე რამდენიმე ხანია მზადდებოდა და ის დღეს დილით გამთენიეს, დადგა ასეთი კრიტიკული მომენტი. გისმენთ ყურადღებით. მოგესალმებით. Минда магоба гада гихадот мочовисатвис упирвелес овлиса мсурс гамвхатон кицем хардам хардачера украинელი ხალხის მიმართ დღეს უკრაინის მოსახლეობა იბრძვის თავისუფლებისათვის ტერიტორიული მთლიანობისათვის ჩვენ ქართველები და უკრაინელები სამწუხაროდ ყოველდღიურ რეჟიმში ხედავთ როგორ რუსეთის აგრესიული მოქმედებების შედეგად ხდება ხელყოფა ჩვენი სუვერენიტეტის და ტერიტორიული მთლიანობის. დღევანდელი მოცემულობა დღეს განვითარებული მოვლენები ცხადყოფს, რომ ეს საფრთხეს უქმნის არამხოლოდ ევროპულ უსაფრთხოებას, არამედ მთლიანად წესებზე დაფუძნებულ საერთაშორისო წესრიგს, რაც მოითხოვს უპრეცედენტო ტიპის მოქმედებებს. დღეს უკვე მოქმედებების დრო არის, მწისიერი მოქმედებების და მკიცე გადაწყვეტილებების. დიდი მადლობა, ქალბატონი ხათუნა ბურგაძე საუბრობდა ჩვენთან ერთად ეთერში და ახლა კიდევ ერთი ჩართვა გვაქვს, ხო ნიკოლოს? იცით რა, მე მახსენდება 2008 წლის მოვლენები, ახლა ჩვენ ვახსენეთ კიდევაც, როდესაც იუშენკო ჩამოვიდა აქ და მე როცა ომი დამთავრდა. აგვისტოს ბოლოს იყო ყველაზე მნიშვნელოვანი ის მოვლენა, როდესაც ის 200 ბავშვი, ვისაც მშობლები გარდაეცვალნენ, იუშენკომ საკუთარ რეზიდენციაში დაპატიჟა ყირიმში და მე იქ იყო ფორუმ თეატრი და მე ვიყავი ჯგუფის ხელმძღვანელი, რომ ჩავედით ყირიმში, რომელიც სამწუხარო დღეს უკვე უკრაინის შემადგენლობაში ყირიმიც აღარ არის. მე მახსოვს უკრაინელი ხალხის დახვედრა, როგორ დაგხვდნენ, როგორ თითოეული ადამიანისათვის რამდენად მნიშვნელოვანი იყო ჩვენი გასაჭირი და ესეთი გულშემატკივრობა რაღაც განსაკუთრებულად მნიშვნელოვანია და ის ადამიანები, რომლებიც დღეს მაშინ ჩვენს გვერდით იდგნენ, ერთ-ერთი ლიდერი, ვინც იყო იმ ბავშვებს შორის, დღეს დაწერა Facebook გვერდზე, რომ მე დღეს ცხოვრებაში პირველად ომში მივდივარო და აი ესეთი მდგომარეობა შეიქმნა და ძალიან მნიშვნელოვანი ახალ საერთაშორისო საზოგადოების მარტო შეშფოთება ამას ვერ უშველის ალბათ რაღაცა მნიშვნელოვანი მდგომარეობა უნდა განისაზღვროს 21 საუკუნეში ეს ომით აი ეს ერთჩვენი ერთ დღეს არ უნდა უბედურდებოდეს ამდენი ოჯახი. როგორ ფიქრობთ, აი რა პროგნოზი შეიძლება რომ გავაკეთოთ? აი რა მოლოდინი შეიძლება გქონდეს? Прогнозы ყველაზე უმადური საქმეა, მით უმეტეს ომში რთულია წარმოიდგინო რა შეიძლება, როგორ შეიძლება განვითარდეს. აქ არის ორი მხარე, ერთ მხარეს რუსეთის ფედერაცია პირდაპირ სამხედრო ამოცანები და მიზნები და დღეს გამთენიისას ვლადიმერ პუტინმა საკუთარი მიზნების და ამოცანების შესახებ პირდაპირ ეთერში განაცხადა, გააკეთა განცხადება და დაიწყო კიდევაც ასე ვთქვათ ფართომასშტაბიანი შეჭრა უკრაინის ტერიტორიაზე. რასაც წინ უძღოდა კიდევ ერთხელ ამბობ, რამდენიმე მნიშვნელოვანი მოსამზადებელი ეტაპი, ეგრეთ წოდებული სამხედრო წვრთნები, ეგრეთ წოდებული კიბერშეტევები, საინფორმაციო ოპერაციები, რომელიც აი ამ ომის შემადგენელი ნაწილია. ეს ყველაფერი ერთობლიობაში წარმოადგენს იმას, რომ მას აქ მკაფიოდ განსაზღვრული ის ნაბიჯები, რომელიც უნდა გადადგას იმისათვის, რომ საბოლოო ჯამში საკუთარი ნება მოახვიოს უკრაინას, მოახვიოს უკრაინის ხელისუფლებას და რაც თავარია მოახვიოს უკრაინელ ხალხს. ანუ მთავარი არის ხალხის ნების გატეხვა, იმიტომ რომ მთელი ეს ხაზი გადის სწორედ მოსახლეობის ნებაზე. ამიტომ მოსახლეობა რა როგორი ძლიერიც იქნება უკრაინის მოსახლეობა, ზუსტად ისეთივე ძლიერი იქნება და შეიძლება ჩუნდება უკრაინული სახელმწიფო. ანუ ეს არის 2-4. რუსეთი ცხადია მის ხელთ არსებული ყველა სამხედრო ინსტრუმენტით და მის ხელში არის ავტომატით დაწყებული ვირტუალ კომბინიანი რაკეტები, დასრულებული ყველანაირი შეიარაღება, ამას ეცდება. ჩვენ ვნახეთ, რომ უზარმაზარი წვრთნები ჰქონდა მას მანამდე, ჩვენ ვნახეთ, რომ 19 რიცხვში ჰქონდა სარაკეტო წვრთნები იმ საშუალო და შორი რადიუსის რაკეტებისა, ხედავდით, რომ პირდაპირ თვალსაჩინოდ, რომ პირდაპირ პირადად პუტინი ადევნებდა ამ და ხელმძღვანელობდა ამ წვრთნებს. ჩვენ ვიცით, რომ უკრაინის რუსეთის ფედერაციის შეიარაღებული ძალების 60%-ზე მეტი არის ამჟამად თავმოყრილი უკრაინის საზღვრებთან, ასე რომ მისი მთელი სამხედრო მანქანა თავისი სიძლიერით არის ამჟამად მობილიზებული. ასე რომ მნიშვნელოვანია იქ წინააღმდეგობა რომ. დიახ, გიორგი, მაგრამ თქვენ ახსენეთ ახლა მოსახლეობის განწყობას რამდენად დიდი მნიშვნელობა აქვს და გადამწყვეტი ამ შემთხვევაში და ჩვენ გვაქვს საშუალება რომ ჩვენი ჟურნალისტისგან მარიამ გიგანისგან მივიღოთ ახლა უახლესი ინფორმაცია ზუსტად იმის შესახებ თუ რა ხდება, რას ამბობენ, რომ როგორი განწყობა არის ახლა უკრაინაში და ჩვენი ჟურნალისტი უკვე ხაზზეა როგორც ხვდები. მარიამ, პირდაპირ ეთერში ხართ?
Мариам, ты гесмит чуэни? Сигнали Русетма дает ход, а у нас хмамтели Украины с территории Азербайджана, из Рогорц хеда вот такое ушло, деда калакши чейнишне барусули агрессии с коалида, а сарис да сахлебули адгили, эртерти халх мравали куча, сада сад хорабели сахлеби, так омерцули да тасабуле бебиарис, гаршемо. Даша выбрали сейчас хлес саптреарем укреба, рогор чонгует хлес адгилзе мопма, да мене бада, твит мхилвелебма. Мариам, ту шагидлия гуитхат, ткен ушуалот гидзэвт шехеба украинис, рогор чонгобе аресмис, сапреним абарати, чаму агда украинис сахайру тхауда цуамда, иеришис тхавидан ардеба иго шесадзлебелем. Тауда схма бигрдзел деба Украинис мтелс территориазе, титкмис квелам схул калакши. Мариам, ту гесмит чуэни, саинтересуа ушуалот гагвизиарот, ай адамиянебис, мокалакеебис, ганцхоба рогориот, ткуэн телиес периодия мушаобт Украинаши, ганвитарэбул мовленебзе, хтэбит мокалакеебс, игебт матган, ткуат ганцхобас рогория, шешинебулеби ариан туара, ту хтэба саэртот адамиянебис эвакуация, гагавт туара исини упро усаптхо адгилас, ай с деталеби саинтересуа, ткуэнган, рогорс твит мхилуэлисган, да им журналистисган гавикоцинцик мушаобт. Эвакуация, рогорт сасети, мосахлеобис, армим динареобс, тумца, гацемулиаре, брзанеба калакширо, небисмир мокалаке, загмоучино, дахмареба, да гада их анонисини, тауши сапарши, ауцлеблобис, шемтховаши, мат мирабули, актасева, информация, да инструктажи, мис таубазе, стадарис, галагебули, калакис масштаби, тауши сапреби, им шемтховаши, тук и сахайро, дарткмандайцреба, киевзе, роблсац, гуацнобепс, гангашис, сигнали, гетротимасац, ром, бензин, гасамар, садгуребзе, Сакмо диди грдзели ригебиари, автомобиля бези синцдило бендром, айфсон бензинис бакеби, автомобиля пшират ган залиан диди нацили мокалакеби, стоуэпс дейда калакс, асеве ригеби шейнишнеба банкомат эптанда укое гайца, Евронули банк из МИР, шазгуду шазахеб, информация ром, дгэши ерт пиронебазе, мохтебам холд, асиатаси гривнис гатани шазадзлебу баекнеба, тмад нахди пулис сахит, мосахлеобаши ганцхоба ме, шамидзлят гит Патром, упромет ад дабне улобаше и нишнеба, тумца, чеми адгилобрыви коллегебис ган рогорц шевит, кой арис паникац, дилидан калаки датова араэртма уцхоэлма, тумца рами мартулебе чедзлес мат засуа эс гауркоэли арадган аэропортаби ориве арис чакетили, сахайро ца чакетилия Украини, саму калаку авиаре исеби архорцилдеба. Диди Мадлоба, Украина, Шиган, Тарабуль, Моулен, Бишесахеп, Украина, Тенчони, журналист, Мариам Гигани, Саубров, Даромели, Црчеба, Адгилзеда, Исаткмаунда, Медисма, Уребл, Смия, Тутесим, Телидрис, Кармалоба, Шиуа, Хлес, информация. Георгий Сарта, Чун Саубров, Дитсам, Хедром, Зауба, Зетуро, Гория, Залам, Шемтхоши, Украина, Ста, Зеленский, Сарайти, Ганцхадеба, Конда, Амишесахеп, Марше, Гошинде, Чун Вартм, Зад, Дайхла, Нил, Нил, Лаука, Украинский, Генштаби, Авцелес, информация, Стуматим, Хридан, Ракет, Теба, Ур, Мокле, информация. Итхав Луганский Олкис Калак Шаст Айас Махлоблат Урмуцта там де Руси оккупанты арис канат гуребули да асеве генштабма да дастура информация имеше сахепром Крамат Орскис районши самхедробма ригит мекусе русули твитпринави чамуагдес арис данек аргират кмаунда оривем харес да Зеленский исе вамбовсом унда шевинарчунут симшуде имистисром украинели халхста украинел джарискацепс да вучерот да кондет мети кондес метин доба мат мимарт айес саинтересу нацилия схваташорис рад Залитка с Украины, да, рамдена так у нас ресурсы, ром, каунг лаутес русум харес, потом ром русу русети сам хедро цала, да мати агрессис цала, сам цухарот чуен чуен, таузет сколько у нас стилдем, телом соплюмат, сталин аргатицис.
ჩვენ ვიცით რუსეთის ფედერაციის სამხედრო აქტივობების შესახებ გვაქვს ინფორმაცია, მიუხედავად იმისა, რომ უამრავ მასალას ისინი ასაიდუმლოებენ და მალავენ, ჩვენ ვიცით პრაქტიკულად მთელი სპექტრის თაობაზე რა მიმართულებებით მუშაობენ ისინი. თუმცა ვიცით ასევე, რომ 2014 წელთან შედარებით უკრაინის შეიარაღებული ძალები თვისობრივად განსხვავებული ძალა, ვიცით ის, რომ თანამედროვე აღჭურვილობა გააჩნია უკრაინის შეიარაღებულ ძალებს და რაც თავარია თანამედროვე ტექნოლოგიები, რომლითაც მას ამარაგებს დასავლეთის ქვეყნები, როგორც არის შეერთებული შტატები, როგორც არის დიდი ბრიტანეთი, როგორც არის პოლონეთი, თურქეთი და ნუ ასე შემდეგ. და ეს ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ 21 საუკუნის ტექნოლოგიებით აღჭურვილი არმია იქნება ერთ-ერთი ბრძოლისუნარიანი ქვედანაყოფი, რომელიც შეეცდება წინააღმდეგობის გაწევას ისეთი მასშტაბისთვის, როგორც არის რუსეთის ფედერაციის შეიარაღებული ძალები. თანაფარდობა რო წარმოვიდგინოთ, მაგალითად რუსეთის შემთხვევაში რამდენ ადამიანს, რამდენ ჯარისკაცზე საუბრობთ, უნდა წარმოადგენთ 1 000 000 რუსი ჯარისკაცი, ანუ ამდენი ყავს რუსეთის არმიაში. Ну, агар ვამბობ, ეხა რეზერვისტი რამდენი ყავს და ასე შემდეგ. უკრაინა ბევრად მოკრძალებულად გამოიყურება, თუმცა 2014 წლის შემდეგ უკრაინამ საკუთარ ტყავზე ძალიან ბევრი და ძალიან სერიოზული გამოცდილება მიიღო. რაც მთავარია, ის სამხედრო დახმარება, რომელსაც ის იღებს, ეხა ჯაველინების, რომელიც ტანკსაწინააღმდეგო ქვედანაყოფია, შეიარაღება, ასევე სტინგერები, რომელიც ჰაერსაწინააღმდეგოა და ასე შემდეგ, გვაძლევს იმის იმედს, რომ წინააღმდეგობა იქნება. შესაძლებლობა იქნება გაცილებით მეტი. Ну, ყოველ შემთხვევაში მოდით აი ამ ეტაპზე ამაზე შევჩერდეთ, იმიტომ რომ საკმაოდ ინტენსიურად ვითარდება მოვლენები, არ გაუსწროთ რაღაცებს. ყველანი გადაღლით თან, რაც თავარია, ინფორმაცია ვრცელდება ელვის უსტრაფესად და თავარია, რომ დეზინფორმაციაში, რაღაცაში არ აღმოჩნდეს ასეთი დეზინფორმაციის ფლობა. იქნება ფეიკ ნიუსების და სიმართლის გარჩევა. ჩვენ დროებით რეკლამას დაუთმობთ როს და შემდეგ გავაგზავნებთ ისევ გადაცემას.